კარში დავურტყათ ეხა ერთმანეთს სამ-სამი და ვინც მოიგებს საერთო ჯამში, იმისი იქნება აი ამ ჩანთი და რომელიმე საჩუქარი და ის გახსნის, კაი? აი ეგ არის მოკლედ ჩაწებებული კევი და ამ კევიდან ვარტყავთ, აი მახსოვრ. ეს ერთი. არ მოგევიდოს, გადახტი აიღე. ერთი თუ გავიტანე, ჩათვალე რომ სამივე უნდა გამიტანო, შენც რომ მეორე რაუნდი იყოს. აბა საით ვარტყავ? ეგრე რა. სამიდან ორი, ეხლა უნდა გამიტანო შენ სამიდან სამი რეალურად. ორს თუ გამიტანე, კიდე შემდეგი რაუნდი იქნება. აუ, ხელები. ქრისტი, ცუდად გვაქვს საქმე, ერთიც თუ გამიტანო, ვსო. მომინდო მაგ დირკა. ეხლა გვექნება შემდეგი რაუნდი. ეხლა დავარტყათ ერთ-ერთ. მაგი შანსი არ იყო მაინც. შტანგა ხო მაინც იყო, მაგით გავიправებ თავს. ბავშვი ეძახე და ფეხი გამაძო რო დაძაბული ბრძოლაა, ძალიან დაძაბული. კიდე შტანგა მე კაიფები? გოლი იყო? მე მეგონა გაცდა. დამსახურებლად მოიპოვე, ამოიღე ერთი ნებისმიერი, რომელიც შეგინდა. პატარა კოშკი, გახსენი. ოუ! ჩავაგდე და დავასრულე.